ხელისუფლება შრომოვიდა საქართველოს ნებან და ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო მომერპირველი საბავშვო ბაღის გაზიფიცირება და აი კონკრეტულად ნანა ბიჭები გადაიდგა ამ პრობლემის მოსაგვარებლად დღეს. ყველაზე მტკივნეული საკითხი არის გაზიფიცირება. გამომდინარე იქიდან, რომ ჭირდება ძალიან დიდი ინვესტიცია. იცით თქვენ, რომ ჩვენი სოფლები, რომელიც უკვე შემოყვანილი იყო, დაქსელილი იყო ერთი თვის წინ, მოხდა უკვე მათი გადალუქვა და ჩვენს ხუთი სოფლის მოსახლეობას აქვთ გაზიფიცირებული უბნები, სოფლები, ესე ვთქვათ. და ჩვენ კვლავაც მუშაობთ ძალიან სერიოზულად, თუმცა იცით თქვენ, მე არ მიყვარს წინასწარ და ანონსება, დაპირებები და ასე შემდეგ. ძალიან სერიოზულ პროექტებზე ვმუშაობთ გაზიფიცირების. თუმცა ეს არის ძელოადიანი პროექტები, მოგიხსენებათ. მას ჭირდება ძალიან დიდი ინვესტირება და საქართველოს ცენტრალურ მთავრობასთან დიდი ხანია გვაქვს მოლაპარაკებები. ძალიან მალე, რაღაც ახალ წლამდე მოგახსენებთ ყველაფერს. კონკრეტულად. კონკრეტულად ანუ რა თქმა უნდა, მაგ მიმართულებით.